მოგესალმებით, კოლეგებო. მადლობა სიტყვის პატრონ თავმჯდომარეო. ჩემი მეგობარს იაგო ხუჩას ისეთი გამოსვლა ჰქონდა, მას მერე რა უნდა თქვა ისეთ რომ გადაფარო არ ვიცი, მაგრამ მაინც ჩემი ნაწილი სათქმელი რაც ქონდა მომზადებული, მაინც ვიტყვი და მე მინდა იმ თემას შევეხო, რომელიც რაღაცნაირად მიიჩქმალა, მაგრამ გონი რომ მაინც საქართველოს მოქალაქეებს დიდ ნაწილს აწუხებს, ეს არის ეგრეთ წოდებული კავია პლუსის ამბავი. როდესაც საქართველოს მთავრობამ სხვადასხვა არგუმენტებით იქნება ეს რაღაც ევროპასთან ინტეგრაცია, ასოცირების ხელშეკრულება თუ ინტელექტუალური უფლებების დაცვა, აიღო და საქართველოს მოქალაქეებს ფიზიკურად შეუზღუდა ინფორმაციის მიღების ის წყარო, რომელიც 30 წელი საქართველოს მოქალაქეებს ამარაგებდა ყველა იმ სიკეთით, ყველა იმ კონტენტით, რომელიც იქნებოდა დასავლეთში თუ აღმოსავლეთში. და საქართველოს მოქალაქეებს მიუხედავად იმ სიღარიბისა, რომ არ შეეძლოთ ვთქვათ ხარისხიანად, კარგად, კომფორტში ეყურებინათ თელამ კონტენტს, უყურებდნენ სხვადასხვა თქვენ როგორც ეძახით პირატული საიტების მეშვეობით. მაგრამ ამ პრობლემის ფილოსოფიურ ნაწილს რო შევეშვათ, სადაც შეგვიძლია ძალიან ბევრი ვიკამათოთ იმაზე, თუ რა არის საავტორო უფლებები, არსებობს ისინი თუ არა, უნდა დავიცვათ თუ არა, და ტექნიკურად რო შევხედოთ რა გააკეთა საქართველოს მთავრობა, მათ შორის პარლამენტის ტაშის დაკვრის პარალელურად, არის რომ აი მთელი საქართველოს მოსახლეობა რო წარმოიდგინოთ, ვინც უყურებს ფილმებს, შეგვიძლია სამ ნაწილად გავყოთ ეს ხალხი. ერთი ნაწილი იქნება, ვინც ინგლისურიც იცის და კომპიუტერიც და ფულიც აქვს. მეორე ნაწილი იქნება, ვისაც ფული არ აქვს, მაგრამ კომპიუტერის გამოყენება კარგად იცის, და მესამე ნაწილი, ვინც არც კომპიუტერის გამოყენება იცის წესიერად და არც ფული აქვს იმისთვის, რომ რაღაც სერვისები იყიდოს. და თქვენ ამ ცვლილებით პირველ ჯგუფს, ვინც კომპიუტერის კარგად იცის და ფულიც აქვს, დიდი არაფერი არ შეუცვალეთ. მაგალითად, ხალხი, რომელიც ცენტრში კომფორტს ყიდულობდა Netflix-ზე თუ Disney Plus-ზე თუ სხვადასხვა საიტებზე, ისედაც ნაყიდი ჰქონდა სტრიმინგ სერვისები იმისთვის, რომ ხარისხიანად ეყურებინათ მათთვის საყვარელი შოუებისთვის. ხალხი, ვინც კომპიუტერიც ის იმათვის პრობლემას არ წარმოადგენდა იმ ტორენტების გამოყენება თუ VPN-ის შესვლა, მოკლედ მათ დიდად ვერ შეეხეთ. ხოლო გამოვიდა, რომ თქვენი ამ რეგულაციით Columbia Pictures-ის და Brad Pitt-ის ინტერესები დაიცავით საქართველოს მოქალაქეების ყველაზე წაქცეული ინგლისურიც რო არ იცის, რუსულიც კი რო არ იცის, აი ქართულად რო უყურებს და აი მოვისის კომენტარებში რო წერდა რომ როდის გაახმოვანებთო, მაგ ხალხის ხარჯზე იცავთ Brad Pitt-ის და Columbia Pictures-ის ინტერესებს. ხო და მოგწონთ თქვენი საქციელი ბატონ ქართულოცნებო, ქართულოცნებო, და სახელში მოშალა თქვენ. მაგრამ მეორე ნაწილიც მინდა ჩემ გამოსვლას კონდეს, ეს ის ნაწილია, სადაც მინდა მოქალაქეებს მიმართო. იმ მოქალაქეებს, რომლებსაც დაუდგათ პრობლემათ ეს საკითხი, მინდა გითხრათ, რომ გამოსავალი არსებობს, ბატონო და ქალბატონო მოქალაქეებო. თქვენ დღეს უამრავი საიტი, რომელიც დღესაც კი შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ ის კონტენტი, რომელიც აგიგრძალეს, ეს კონტენტი რაღაცნაირად დაბლოკილია თქვენთვის, მაგრამ იმისთვის რომ მიხვდეთ რატოა ეს დაბლოკილი, უნდა წარმოიდგინოთ რომ კომპიუტერში რო ჩაწერთ რაიმე საიტის მისამართს, თქვენი კომპიუტერი პირდაპირ საიტზე კი არ შედის, ჯერ ეკითხება Mac-ის ან Silknet-ს, რომლებიც თქვენი ინტერნეტის მომწოდებლები არიან, რომ აი ეს რო დამიწერესო, ეგ რა საიტს ნიშნავსო. და თქვენ და შემდეგ Mac-ი ეუბნება, რომ აი აქეთ მიბზანდითო და გადადიხართ იმ საიტზე და თუ Mac-ში ან Silknet-ში დააყენეს ბლოკი, თქვენ ამ საიტზე ვერ შეფალთ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დასერჩოთ ქართულად, როგორ შეცვალოთ DNS-ები, DNS, როგორ შეცვალოთ DNS თქვენს კომპიუტერზე, შეცვალოთ ის თუ ვის ეკითხება თქვენი კომპიუტერი საიტის მისამართს და მარტივად გააგრძელოთ ყურება რუსულ თუ ქართულ თუ ინგლისურ. დაასრულებინეთ? გააგრძელოთ ყურება რუსულ, ქართულ თუ ინგლისურ საიტებზე თქვენთვის საყვარელი შოუების მიუხედავად ქართული ოცნების ასეთი მონდომებისა, რომ თქვენ ამ კონტენტს როგორმე აგარიდოთ და თქვენგან როგორმე ფული ამოიღონ კავია პლუსის სასარგებლოდ. მადლობა.